გული გვიგდება ყველას და მეც მათ შორის, რომ დედა იქა, შვილი იქა, ცოლი იქა, ქმარი იქა, რომ გადიხარ ხან ხან ვიღაცა სანაგვეში იქება. გული მიგდება, მაგრამ ბედნიერება რაშია იმ კომის უცხობასთან შედარებით? იმაშია ბედნიერება, რომ საბჭოთა კავშირი ქვია, ბევრი ისე მოკვდა, ცოდვა რა იყო, არ იცოდა. მიუხედავად ამისა, რომ შენ ცოდნის საშუალება გააქვს, დღესაც ტყუდები სიყვარულის ლოზუნგით. და როგორ ტყუდები? იმით ტყუდები, რომ იმათი სიყვარული, ვისაც ლიბერალები ქვია, ვის თანახმაა, რომ აღლუმი იყოს და არ აიგზალოს კანონით, ის თანახმაა, იმას ვერ ხვდება, რომ იმათი სიყვარული მთავრდება იმით, რაც დამთავრდა საბერძნეთში. სულს გონია, რომ დემოკრატია არის თავისუფლება, მაგრამ საბერძნეთის მაგალითზე ჩანს, რა არის დემოკრატია. ეს არის, რა ვიცი, როგორი დემოკრატია ქვეყანა, სადაც გველში ათონიშთა, სადაც სახელმწიფო იდგა მართმადებლობა, ასეთ ქვეყანას დააკავების კაცი ქორწინება. იმიტომ რომ ან ფიზიკურად კლავს ვიღაცა ფიზიკური მტერი, ესენი კიდე იქამდე მიყავხართ, რომ ვალებში ჩააგდეს მთავრობა და ესე იგი ამაზე დათანხმდნენ.